ქუთაისის მერიის გადაწყვეტილებით მადლიერების სახლი 70 წელს გადაცილებულ მარტოხელა ბენეფიციარებს სახლებში მოხალისეები მიაკითხავენ და საკვებს მიუტანენ. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს მიერ 70 წელს ზემოთ საქართველოს მოქალაქეებისთვის გაცემული იქნა რეკომენდაცია, რომ ისინი მაქსიმალურად მოერიდონ თავშეყრის ადგილებს და შეეცადონ საკუთარი თავის იზოლაციას, რათა თავიდან იქნას აცილებული ნებისმიერი საფრთხე მათი ჯანმრთელობისთვის. ამ რეკომენდაციის შესაბამისად ქუთაისის მერიაში მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ მადლიერების სახლს 70 წელს გადაცილებულ მარტოხელა ბენეფიციარებს სახლებში მიუტანონ საკვები. პროცესში ჩართული არიან ქალაქის მერი, მერის მოადგილეები, საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატები და 80 მოხალისე. საკვებთან ერთ ამ ადამიანებს დაურიგდებათ საინფორმაციო ბუკლეტები, რომლებშიც უსაფრთხოების რეკომენდაციებია მოცემული. დღეიდან დავიწყეთ 70 წელზე ცევით სოციალურად დაუცველი, ვინც არის და სარგებლობდა მადლიერების სახლში, მიგვაქვს ადგილზე პროდუქტი, ეს იქ მომსახურება იქნება ყოველდღიურად, ამაში ჩართული არიან ჩვენი მაჟორიტარები, საკრებულოს წევრები, ასევე მოხალისეთა ჯგუფი, რომელიც ყავს მერიას, ამ ეტაპზე ყავს 80-კაციანი ჯგუფი და ყოველდღიურად გავაგრძელებთ კრიზისის დასრულებამდე მარტოხელა მოხუცების საკვებით მომარაგებას, რომლებიც ადრე სარგებლობდნენ მადლიერების სახლში, მოდიოდნენ და ადგილზე იღებდნენ. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით, როგორც იცით, გაიცა რეკომენდაცია, რომელიც არის ძალიან კაფიო რეკომენდაცია და შესასრულებლად სავალდებულო, რომ 70 წლის ზემოთ მოხუცები სასურველია დარჩნენ სახლში და იყვნენ თვითიზოლაციის პირობებში. შესაბამისად, განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფი, რომელიც ჩვენ ვყავს მადლიერების სახლის მოსარგებლენი, გარდა იმ ადამიანებისა, რომლებსაც ისედაც შინ მიქონდა საკვები, დავამატეთ 60 მარტოხელა მოხუცი, რომლებიც მანამდე, რა თქმა უნდა, თვითონ აღარ მოსვლას, მაგრამ იმის გამო, რომ დარჩნენ თვითიზოლაციაში, ყოველდღიურად მიუტანთ საკვებს სახლში. ეს გაგრძელდება მანამ, სანამ იქნება ამის საჭიროება.